მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. რა ქვია ირმების მონათესავე ოჯახის ხორცისგან გაკეთებულ სოსის? ლოსის. რა დაარქვეს ბაპეს საპატიცემულოდ კილიმანჯაროს? აბა კილიან მანჯარო. სად უყურებდა პელე ფეხბურთს? არ ვიცი, ტელევიზორზე. რატო ვერმე? რაღაცა ჩეჩე. აკი, რა? ნაცა ტაქსი ხوار გინდა შეგავალე, არა მეტი, მადლობა მეტი. ჩანთან გამოვაგორე და მიცნო რა. და შენ ხო ისხარო რა. ხო მეტი, მე ვარ მეტი და პიდაპირ მაჯახო რა, რამდენი გაქვს ფასი ბაბუ მე ხარ? მეტი 10000 მაგ ბაბუ მეტი, რა. ვა, მალადე შენ. ვიცა ტაქსი რატომ არ გინდა? რამდენი გუგალ მოგესალმებით მეგობრებო, ეს გახლავთ განაცემა ცუდი ხუმრობები, ჩვენ მისი ნორმალურზე ოდნავ კარგი წამყვანი ბატონი ვასი კოფხაკაძე, და ბატონი ივანე ჯავახიშვილი გახლავთ ფასო მეგობრებო. შეგახსენეთ ჩვენი განაცემის პარტნიორი ლიდერკარდი. ლიდერკარდი დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას და გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი შაბათშოუ ჯგუფი. გამო და ეროდეთ პერსი ახლეს. რა თქმა უნდა. ხალხი ისევ და ისევ გვიგზავნის ბევრ ცუდ ხუმრობას, რომელსაც ახლა ჩვენ წაგიკითხავთ ძვირფასო მეგობრებო. კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ გამოაგზავნეთ კომენტარებში თქვენს მიერ დაწერილი ცუდი ხუმრობები, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით რომ საუკეთესოები ამოვარჩიოთ და წაგიკითხოთ პირდაპირ ეთერში. საუკეთესოს ავლენთ ხოლმე კიდე და კი გადაცემაშიც ვიწვევთ. ასე რომ რაც მეც გამოაგზავნეთ თვით უკეთეს. დავიწყეთ, რა ქვია დეფექტურ აკლდამას? ნაკლდამა. რა ქვია ვასიკო ოდიშვილს, როცა ტრენდულა დაცვია? ვასიკო მოდიშვილი. რა ქვია ირმების მონათესავე ოჯახის ხორცისგან გაკეთებულ სოსის? ლოსის. რატომ დაერქვა ხრიდოლს ხრიდოლი? ხრიალა დოლის საპატიცემულოს. კი ბატონო. რომელი ლიფტი შეიძინა სოფო ნიჟარაძემ ძველი ახალწელს? ანკორდეონი. რა დაარქვეს ბაპეს საპატიცემულოდ კილიმანჯაროს? აბა კილიან მანჯარო. კილიან ბაპე და კილიან მანჯარო. რა ქვია ფეხბურთელს დარიკოს, რომელიც სულ შეცვლაზე თამაშობს? სათადარიკო. სათადარიკო. რა ქვია მოხარშული ყვავის ხორც ხახვით? ყვაურმა. რა ქვია შეუხედავ კუზიან ვაზს? ვაზიმოდო. ვაზიმოდო. არ გვინდა, აღარ გვინდა ესენი, აღარ გვინდა ესენი, იმიტომ რომ აშკარად ვარ და აშკარად მოქმედებს ფსიქიკაზე ადამიანის. ჩვენ დაზარალებულებით წერე სხვათაშორის ფსიქოლოგი გვჭირდება ბედავანოს ამდენი ცუდი ხუმრობის წაკითხვაში. ამიტომ მოდი სტუმარზე გადავიდეთ. კი ბატონო, გადავიდეთ. აქვე შეგახსენეთ მეგობრებო, ჩვენი გაცემის სპონსორია ლიდერკარდი, დაიბრუნეთ 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდისას. ასევე შეგახსენებთ, რომ აუცილებლად უნდა გამოიჯეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ახალი ვიდეოები პირველმა იხილოთ თქვენ. ასე რომ მან პატარა ზარუკა არის დააჭირეთ იმას და subscribe-ი გააკეთეთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან ნიჭიერი იუმორისტი, მსახიობი, ახალი შაბათ შოუს მსახიობი, ოდითგანვე ჩვენი მეგობარი, კოლეგა და ასე შემდეგ, ადამიანი ბათუმიდან, ბათუმსკიდან. ბექა მახაჭაძე, ბატონი ბექა მახაჭაძე, მომზადე პატრონსებულო ბექა. ბექას ვინმე გეძახის მახაჭი? გამარჯობა. ყველა მახაჭი მახაჭი გეძახს, რა ვახო. დედა მეძახის ბექა. დედა. დედა. შვილიც მახაჭას გეძახის, ხო? პატარა მახაჭები. პატარა მახაჭები. ხო, რა ვიცი, გადავწყვიტეთ, რომ აი ეს ცუდ ხუმრობას ასე წეთ, ხო, ეთერში ხო არ ხდებოდა. აი, რა. სამიეთი არც თუ ისე ცუდი ხუმრობაა, ფოტოშორის. ხო, კაიც გამოდის რა. ზოგი ისეთია რა, აი უკმილოა, მაგრამ ნუ აი ძველი სტილის ხუმრობები ხო იცი, აი არის და ამდენი მოგიმზადეთ. აბა, დავაყაროთ თუ დავაყაროთ. ძველი ხუმრობები. ვიდი ვასიკო. ზათხან მახაჭი. Yes, yes. წავსებთ. ტროლ ბოტების საყვარელი ბაღი.
არ ვიცი. ბოტანიკური. ბოტანიკური. აა. ბოტანიკური ბოტანიკური ვერ მოხდა. ანუ ბოტები და ბოტანიკური. რა ქვია? შიშველ რობინ ჰუდს. რობინ ნუდი. ნუდი რა ნუდის შერნუდის წეში შერნუდიდან რობინ ნუდი შერნუდიდან ბერვი სირბილის მერე პელეს რატკიოდა წელე ახლოსად პენეტა რა პელენტა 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 სად უყურებდა პელე ფეგმულს სად უყურებდა ტელევიზორი უბრობაა ბიჭო არ ვიცი ტელევიზორი რატო ვერ მიხდა ტელევიზორი რაკი შეჩება აკი რამანთან ეყოლებოდა პელეს ოპელე ელუდი ოპელე აპელატა რა ვიცი ეხლა ნახარტია ხო მე თავი პელე იყო ჩასმო მოსკვიჩი კაი, ნაცემი ხალხით სავსე წყალქვეშა ნავს. რა ქვია? რა ქვია? ნაცემი ხალხით წყალქვეშა ნავს. ხო. ნაცემი ხალხით სავსე წყალქვეშა ნავს რა ქვია? რა ქვია? აა, არ ვიცი. ნამუტუსი. ნამუტუსი. როგორ გასო? ნატირე მუტუსი. აა, გასაგე. გიგა ბოკერიას რომელი ჯიშის ზაღლი მოწონს? მალ ტიპო. არა, ბოკერ სპანიელი. ბოკერ სპანიელი. ტრანსგენდერ მია ხალიფას ნათლობის სახელი. შილიფა. გია ხალიფა. გია ხალიფა. რომელი სტილის თმას ატარებდა პოკერის მოყვარული ხალი? პოკერის მოყვარული ხალი? Yes. კარეს რა იყო? აუ ხო, ბიჭო რა. რა ქვია როცა? გამოცნობაში რამეს ვიგებ? ა? გამოცნობაში. გამოცნობაში როცა რა გიხარია? ტუბრიკები. სიხარულები გერიცხება. აჰა, სიხარულები. ერთი სიხარული. რა ქვია როცა კაცი ქალს ცხვირზე კოცნის? არ ვიცი. ცხვირილინგუსი. აა. კარგია. და ერთი სხვა რა ქვია ძალიან ცხვინეთი? ცხვინეთი შეიძლება. ოდენ პირიქით არის. ეგ მეორე კოცნის. ეგ როცა ქალიკოცნის, ქალიკოცნის კაცს. ცხვინეთი. ესე იგი, ცხვინეთი მარტო კაცის ნანახი თუ ქალისა? ორივე, ორივე. ორივე. ეს კაცს, ყველა ფერ შეიძლება. რა ქვია ძალიან დიდ ჩამშვებ ცხოველს? ჩამშვებ ცხოველებს? ჩამშვებ ცხოველს. ცხოველს. არ ვიცი. ბოზონი. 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 ამიტომ დღეს შემწყვიტობ. დღეს საკმაოდ ავიმყრალე პირი და ამიტომ მოდი ბექაზე გადავიდეთ ახლა. გადავიდეთ. გადავიდეთ ბექას, რომელსაც არაჩულებ ბოყოლის ნიჭი აქვს. გაიხარეთ მინიატურები და საინტერესო ესეთი. აა, ცუდი ისტორიებიც გააჩნია ხორების. ცუდი ისტორიები? ახალი დაწყებული მაქვს თქვენთან მუშაობა რა, რუსთავი ორში რო ვიღავით მაშინ და ერთი რამოდენიმე თვეა გასული, ბათუმში ჩავდივარ რა, მივდივარ მატარებლით. ხო და ჩავედი ახლა გაჩერდა მატარებელი, ღამია, გვიანია და ნუ ტაქსისტები რო მოდიან ხოლმე და ტაქსი ხო არ გინდა, ტაქსი ხო არ გინდა რაღაცა და ერთი გემრიელი რაღაც საყვარელი აჭარული, აჭარელი ბაბუ იყო რა. რაღაცა ტაქსი ხო არ გინდა შეო, არა მეთქი, მადლობა მეთქი და ჩანთან გამოვაგორე და მიცნო რა. და შენ ხო ისხარო გვარამიასთან რომ მუშაობო რა? ხო მეთქი, მე ვარ მეთქი და პირდაპირ მაჯახო რამდენი გაქვს ხელფასი ბაბუ მიხარ? მეთქი 10000 მაგ ბაბუ მეთქი რა. ვა, ბალადე შენ. მეცა ტაქსი რატომ არ გინდა? რამდენი თუ გაქვს ტაქსი რატომ არ გინდა? მეცა ტაქსი რატომ არ გინდა? მეცა ტაქსი რატომ არ გინდა? კაია. გაუკვირდა. კაი. ა ერთი ხა ჩემი მეუღლე იყო, ნუ ორსულად მესამე შვილს რო ველოდებოდით რა. ხო და ნუ სახში ვზივართ რაღაცა და უცებ ატკივდა მუცელი რა. და ეგრევე ჩემი ბავშვები მეგობართან მივიყვანე, დავტოვე და მიმყავს ჩემი ცოლი და წავიყვანო საავტოფოში რა, სამშობლოში ორთა ჭალაში მივდივარ რა. ჯიქიადან. და დაიმთხვა პიკის საათი იყო რა, ანუ საცობები, რაღაცეები, რაღაცა 6:30 იყო თუ რაღაცა.
რო გამოვედი ეგრევე დავდექი თუ რა საცობში ჩავდექი რა ვერ ვერ ვინძრევი რაღაცა ეს ავი წყალი დაღვარა რა ვიცი ცუდათა რა მივიდიორ და გეგმავკა ესეთი რომ პატრული თუ სადმე ნახე რომ მივიდე და უთხარო გთხო გამიყვანე რა როგორმე რა ამაცილი ამ საცოს მთელი ახალი გზა ისე ჩავიარო პატრული არ შემხვდა რა უკვე ნერვები მაქვს მოშლილი რა ოქნა არ ვიცი რავი კნესის ჩემი ცოლი რაღაცა გავიარე სანაპიროზე კიდე საცობი იქ ლაგუნასთან მერე წავედო და კაროჩე იუსტიციასთან მანქანა ვერ ვნახე პატრულის მანქანა ეკიპაჟი არის და ვინახე ფეხით ანუ პატრული რა ხელით რო იმაშვება რა ეს ფეხოსანი და ეგრევე მივაჭერე ფეხოსანი პატრული ეგრევე მივაჭერე რა მივაჭერე და მეთქი ჯიქია და მოდიონ მეთქი საცობში ჩემი ცოლი მშობიაროს მეთქი რა და გეხვეწები მიმაყვანინე მეთქი ორთაჭალამდე მეთქი და ეს მიცნო ახლა და მიბრძანდი ძმაო მეუნეო ხო და кайფი რა იცი ანუ ეს ხო მითხრა მე და გამოვიხედე და მანქანა საერთოდ აღარ მიდგას წინ ანუ არც ერთი მანქანა აღარ გაიხვეტა დედას გეფიცები აი საერთოდ მანქანა აღარ თავისუფალი იყო არ ვიცი ამ ტიპმა გააკეთა ერთოჩი მივედი მე რა სამშობიარონდე რა ყოვლი შენზე მადლობა ამადა ყოვლი შენზე ბლუსი რო აი მანქანები რო ეს რომ გადადის გვერდზე რა კაი იყო კაი იყო ესე მშვიდობით მიხედი მშვიდობით მივედი სამი შვილის мама ვარ ძალიან კარგი მიხარია მიხარია კიდე რა მოგიყვეთ აი კიდე ერთი ჩემ ცოლს ხანდახან აქვს უცნაური კითხვები რა ну калебс зогадат хо ахасиат рагаца ხო კი არა მარტო შენცოს ყველა სულს აქვს უცნაური კითხვა ხო და აი ორსულობის პერიოდში მივდივართ კამარი რა საორსულო კამარი რო ვიყიდოთ შევარჩიოთ რა მივედით ადგილზე რაღაცა ხალი დაგხვდა ეხა აზობავს რა აიღო მეორე კამარი და თან უხსნის თან შეუკრა რაღაცა და დაიმახსოვრება რა ძალიან მომჯდარი არ უნდა კონდეს ორი თითიო უნდა ჩადიოდეს და ჩეულებრივათო რა ჩემი ცოლი ოდიში ვისი ორი თითი დამკავა შემომხედა მე მე ვიქნები მეთქი მე ჩემი ორი ჩემი ორი თითი ჩემი ორი თითი ზეიგურის აა გადა ვისი ორი თითი კარგი ბექა ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ მადლობა წარმატებები და გისურვა. ესეთი არაჩვეულებრივი საჩუქარი გვინდა გადმოგცეთ ლიდერ კარტისგან. ეს არის ლიდერ კარტი. აჰა. პარათი. ეს არის ლიდერ კარტი. Yes, yes, yes. სადაც 500 დარია დარიცხული. ტერმინალები თუ ისარგებლებ, 10% დაგიბრუნდება პარათზე და 550 ლარი თუ პირდაპირ ბანკომატიდან გამოიტან, იცი არ ხო, ზოგი პირდაპირ შეყოფენ და ფულს გამოიტანენ. აჰა. აი ეს 500 ლარი მეტი არ იქნება. საკმარისია. მარკეტით ისარგებლებ და პროდუქტებში 10% არ 550 იქნება. ვო, რამდენი ჭი, რომელი გინდა? რავი, რა გადავხედა. შესვლის მომენტში მადლობა. საჩუკარი. გაიხარე. და შენი პარტნიორისგან უგრძესი მადლობა ბექა მახაჭაზე იყო ჩვენი. მადლობა ბექა, თვითონ აქვე შეგასემთო, ჩვენგან ცემის პოსტერი ლიდერ კარტი და ევროდენ 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდისას და შეგასემთ. იმას რომ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი ნახი, რათა ახალი ვიდეო პირველმა იხილოთ თქვენ. ჩვენ ერთი გული გემშვიდობით. მოლავალ, შეხვედრა. როი. მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კარტი.